ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან რაღაც გარკვეული კიდე გაფრთხილებები მოდის. მე მინდა ხა გაგაცნოთ ერთი რა რა გაფრთხილებას გვაძლევენ, ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნება. სანამ შეკითხვებზე გადავიდოდეთ, ერთ განცხადებას გავაკეთებ. განცხადება, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა ჟურნალისტების კითხვებამდე გააკეთა, სრულად საქართველოს დაეთმო. ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე შეერთებული შტატების მხარდაჭერის პარალელურად ნეტ პრაისმა ხელისუფლებას ელჩების მისამართით გაკეთებული უსაფუძვლო კომენტარების გამო უსაყვედურა და შეახსენა, რომ სტრატეგიულ პარტნიორებს ასეთი ტონით არ ესაუბრებიან. We know the people of Georgia are overwhelmingly. ჩვენ ვიცით, რომ ქართველი ხალხი დიდი უმრავლესობით უჭერს მხარს ევროკავშირში გაწევრიანებას და ჩვენ რა თქმა უნდა მხარს უჭერთ ამ მისწრაფებას. თუმცა ბოლო დროს საქართველოს ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენლის რიტორიკა როგორც ჩანს ცდილობს ხელი შეუშალოს საქართველოს მოქალაქეებს ამ ბიზნესკენ სწრაფვაში. ელჩი დეგნანი და მისი გუნდი ჩვენ საელჩოში თბილისში მოწოდებულია იმუშაოს ქართველ ხალხთან ერთად მათი ევროატლანტიკური მისწრაფებების მხარდასაჭერად. ელჩ დეგნანს ჩვენი სრული ხარდაჭერა აქვს. დეზინფორმაცია და პირადი თავდასხმა ელჩ დეგნანსა და მის გუნდზე არ შეესაბამება იმას, თუ როგორ ურთიერთობენ პარტნიორები ერთმანეთთან. დღეს ნეტ პრაისის განცხადების ხაზი. აი ხა ეს ამაზე მეტი რაღა უნდა სილა გაგვაწნოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ესე იგი, ეს ქალბატონი, რომელიც აშანტაჟებს საქართველოსში მოსამართლეებს, ეუნება რომ თუკი თქვენ გვარამიას მიმართ გამოიტანთ გამამტყუნებელ განაჩენს, თქვენ ვიზას არ მოგცემთ. ეს ქალბატონი ტეგნანი, რომელიც გვეუბნება ჩვენ რომ ნაციონალებს შეურიგდით, რომელიც ესე იგი აი ამ ევროპარლამენტი, რომელიც ფინია ზაღლიას ზაღლივით არის აი ამ ამერიკის ხელში ევროპარლამენტი რეზოლუციებს აღებინებს, თურმე ეს ყველაფერი უნდა შევასრულოთ. ესე იგი ნებით, ანუ ხალხი რევოლუციას ვერ ახდენენ ვერაფერს და აი დაგვითმეთო, დაუთმეთო ხელისუფლება ნაცებსო, აი ეს არის მათი რიტორიკა, აი გლეხურად რო გაგაგებინო, თქვენ მართლა 9 ნომერო გლეხებო, ვინც კი აი კიდე ტვინი მოწამლული გაქვთ ამ ნაციონალური არხებით. ამას გვეუბნებიან, ეხლა აბა სხვა რა წერია იმ რეზოლუციაში, რომ დეპოლარიზაცია დასრულდეს, რაც ნიშნავს, რომ უნდა შეურიგდეთ ნაცებს. რომ ესე იგი თავისუფალი მედიასო საფრთხემუქრებაო და ესე იგი 10 ტელევიზია აქვს და რა ვიცი 35 საინფორმაციო საშუალება. იმასო სააკაშვილ და გვარამიასთან დაკავშირებითო გვეუბნებიან, რომ რაღაცა არასწორად მიდისო. და ეხა გამოდის აქ თეთრი სახლის ეს წარმომადგენელი ნეტ პრაისი და ლაპარაკობს, რომ არასწორად ექცევითო თქვენო ამათო. ამაზე მეტი რაღა უნდა გვითხრან ამ ხალხმა, რომ ესე იგი ან იყავითო ჩვენი მონებიო, ან კიდე რეალურადო, რა ვიცი, რაღაცა ალბათ უფრო ზაფ რაღაცას შემოგთავაზებენ ჩვენ და ეხა ვერ გავიგე მე, ჩვენ თუ გვინდა რომ მეცოცხლეები დავაბრუნო და თუ გვინდა რომ მართლა სოდომიზაცია მოხდეს ამ ქვეყნის და მეორე ფრონტის გახს და უნდა ვთქვათ, აღარ გვინდა, აღარ გვინდა ეს დასავლეთის აი ესეთი გარკვეული ქართველთა გამანადგურებელი პოლიტიკა უნდა დასრულდეს რა. ამაზე მეტი აი რაღა უნდა გითხრას ამ თეთრმა სახლმა.